Mi var Anton Balanchi vadze, khatvari. Da ase vitqodi rom ai soplis shara gzaze ro shekhtes adamiani, mi mgoni qolaze mnishnovani ari ganzqoba molodini. Ras pikrobdi chven sanam es katsi shekhteboda chven soplis gzaze. Tu chven pikrobdi zalyan mnishnova rame da velodebodit molodini khonda rom samqaro gvipasukhebs chven da am dros gamochta es katsi, chemi sitqobi am katsi sad migneva ganpirobebuli mtlianat imiti am chemi molodini. Tu ci mekire pikrobdi pulis gaketebaze Coca-Cola ze ragatsa zalyan qopit rameze amka chebe ukitkho ibisi ukatsrava tsadari ak uakhlosi jikhuri ro viqido shokolad do amito is tu ras miigebs katsobrioba am chveni shekhvedridan damokidebulia imaze riti tskhovrob me shekhvedramde da shekhvedris dros amito upro mnishnovani mgonia kitkhvebze upro mnishnovani mdgomareoba romashit chveni qopebi is ganapirobebs sitqvebs ai sakharebashi ari eget saotsari sitqvebi kho არ შეგეშინდეთ, როცა წაგიყვანენო სატუსაღოთ მეფეების წინაშე და გაყენებენ, იმიტომ რომ სიტყვები მოგეცემათ თქვენ. მე შემგონი რომ ყველა ადამიანს უნდა მოეხსნას ამ დროს თუ გვიან წნეხი ავტორიტეტების, ანუ ავტორიტეტები, რომლებიც ჩვენ თავისი უდიდესი სიდიადით გვამძიმებენ, კი არ უნდა იქნას მოშორებული, უბრალოდ გადაგდებული, როგორც რაღაც არასაჭირო, რამე თუნდა იქნას ისე სწორად გააზრებული, რომ სიცოცხლეში შემოვიდეს მათი რაობა, ისე რომ ჩვენი ციოცხლე არ გამორიცხოს ამათ, ჩვენი პიროვნება. Ну, მეორე მხრივ, გავანთავისუფლოთ ეს მორალი იმდენად, რამდენად ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ცხოვრებას, ჩვენი ცხოვრებით. ვიცხოვროთ როგორც მორალური ადამიანები და არ იყოს ეს მორალი რაღაცა დამამძიმებელია, მოსაწყენი და ძნელი. არამედ ცოცხალი რაინდული მორალი შემოიღოს, ან მოქალაქეობრივი მორალი, ან რაღაცა, ანუ ჩვენ უნდა ვიპოვოთ გზა ჭეშმარიტ ფასეულობებთან და გამორიცხოთ ამ გზაზე ყველანაირი ავტორიტეტების სიმძიმე, რა, ეს ამ მნიშვნელოვანი გონია. პირველი არის შიში შემეცნების და შიში თავისუფლების ამოდროდ, იმიტომ შემეცნება ეს არის თავისუფლება. ადამიანს შეუძლია შემეცნებით განთავისუფლება, საყარებაში რა თქმა უნდა, მიიღეთ ჭეშმარიტება, შეიმეცნეთ და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ თქვენ, ხო? მაგრამ ეს ჭეშმარიტება ხშირად ჩვენ დროს მოსაწყენია ადამიანებისთვის, რომელთაც თავის ცხოვრებაში გონი, ანუ ჯერ პირად გამოცდილებით არ შეეხენ მის აი ამ რაღაცა ესე ამაღლებული სიტყვებით თუ თქვა, რაღაცა ცხოვრობა წყაროს, ხო? აი რუსთაველთან, იგივე რუსთაველი ავიღოთ, იმდენად ცოცხლად არის გამოყვანილი კონკრეტული გმირები, ეს არ არის წნეხი, ავთანდილისთვის არავითარი წნეხი არ არის არაბიზმი, რომელსაც ის არაბეთიდან მოდის, ავთანდილი, მაგრამ ეს არ არის წნეხი და არიალისთვის არ არის მისი განსწავლულობა წნეხი, არც მისი ნიჭი, არც მისი სიმღერები. იმიტომ რომ ავთანდილმა თავისთავად დაამარცხა ეს და მისთვის ამოცანა ეს კი არის, რომ აჩვენოს არიალს როგორი ბრძენია და როგორი ჭკვიანია. მას უნდა კონკრეტულად თავისი, ასე ვთქვათ, სიყვარულის ძალების მეშვეობით მიეხმაროს თავის მეგობარს, იმაში იმან თავისი ცხოვრების ამოცანა გადაადგას, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა რუსთავმა, შეიძლება დაიხსნას ადამიანი შემეცნების მარცხება, შემეცნების ძიმე ლოდისგან, ტვირთისგან. ჩვენ დროს ესე მგონია, რომ მე ჩემ თავზე ვიტყვი, რომ მე რომ პატარა ვიყავ, ძალიან მეშინოდა ახალგაზრდა რა, ნუ პატარა რა, 13, 14, 15. მეშინოდა, აი მაგალითად მეშინოდა გია პირაპირ ვიტყვი, ხა გია ბუღაძეს და მამაჩემი მეგობარი იყო, მაშინ მოდიოდა შეთან ჩვენთან ამბობა. მე შეიძლება ხომ მასთან საუბარი, იმიტომ რომ უამრავი თემა იყო, რომელსაც ის კაცი ახსენებს და მე არ ვიცოდი საერთოდ. არ ვიცოდი ჰეგელი, არ ვიცოდი არც შუა საუკუნეების რენესანსი, არ ვიცოდი არც ლორენცი ეგრე კარგადა. სულ ნერვიულობდი. და მე როცა გავიდა დრო, მივხვდი რომ ეს ყველაფერი სისულე თეატრია, იმიტომ რომ ადამიანი თუ ესე ნერვიულობს, აქ იმაში კი არა ლაპარაკი ცოდნაში. მაგრამ ლაპარაკი რომ ადამიანის თვითონ ჩვენ ყველას გვაქვს უფლება რომ ვიარსებო და ვიაზროვნოთ. ჩემს აღარ ამნიშნავს ვინა ჭკვიანია, ვინა არა. მე თუ არაფერს არ მაძლევს პირადად მე არ მჭირდება ეს უბრალოდ. და ეს არ არის ჩემი რაღაც ეგოიზმი. უბრალოდ მე მხედავ რომ ის ჩემთვის არ არის რაღაცა, არაფერი ჩემთვის არ მოაქვს. მე მას არ მაინტერესებს პირადად. და თუ მე არ მაინტერესებს, ჩემთვის ის სიბძნე არის აბსტრაქტული ცივია. აი გორგონა მედუზა მაგის კარგი ხატი. რომელსაც პერსევსიებს ანარეკლებს, აი გონების ერთგვარ ხატებში თავისი ფარის მეშვეობით, რომ ინტელექტუალური ძალების მეშვეობით, ანუ რაც ნიშნავს ეს პრინციპი, რომ სიბზნე რომელიც არის ცივი და შეიძლება გაგვაქვალოს, ერთ შეხედეთ, ხო? შეიძლება ვიღაცამ გითხოთ რაღაც საშინება, აი თქვა გითხოთ, რომ უშნო კაბაგაცვია საშინება. იმიტომ რომ თქვა ეს ნაჭერი არის რაღაცა ცუდი ინდური რაღაცა და თქვენ აგეხილებათ თვალები იმაზე ცუდი კაბაგაცვიათ, მაგრამ არაფერს არ დაგეხმარებათ ეს ცოდნა, ხო? რა თქვით ეგეთ სიმართლეს არის ცივი განყენებული რაღაც ცოდნა. ანუ ჩანს რა ადამიანის დამოკიდებულება, ხო? თქვენ რა შეხვდებით და რა ვახარ, აი შეიძლება როგორ არის საერთოდ მომიკითხე ყველა და წავა და აღარც საინტერესებს ვაფშე. და ვიღაცა უცნობად უცნობ ადამიანს შეიძლება ვაშლი იყიდო 1 კილო და ვიღაცნაირად ესეთი საუბარი შედგეს, რომ მთელი ცხოვრება მოგაქეს, ხო? რომელი უფრო მეგობარია ხალხს, რა თქმა უნდა, ის მეორე შემთხვევაა. მხატვრისთვის თავისუფლება
მე მგონი უკავშირდება არა თვითნებობას, არამედ გარკვეულ ჩაღრმავებას ბუნების კანონზომიერებებში. თან ისე რომ საკუთარი თავი დაუკავშიროს მარადიულ ფასეულობებს, რა ასე ცორტული ერთის მიზნით ვთქვა, თავისუფლება არის მხატვრისთვის რღვევა ყველა კანონიკის და ყველაფრის. ფიქრები უკავშირდება არა ანუ ადამიანში კი არ არის საგანზე, არამედ თვითონ იმ საგანშია. ვარძე ფიქრი თვითონ ვარძე კუთვნის და არა ადამიანს. ადამიანი მარტო თავისუფალი ადამიანი პრინციპში ესე მგონია თანამედროვე გაგებით იქნება ადამიანი, რომელიც მორალი წნეხად კი არ დააწება, არამედ რომელიცთვისაც გაცოცხლდება, ჭეშმარიტება თავის კონკრეტულ ბიოგრაფიაში, თავის კონკრეტულ ცხოვრებაში.